მდგომარეობაში დაახლოებით შეადგენს 20 წელს. დაახლოება ეს შემთხვევაში, ესე არის. გვესტურა თბილისის მერი, ჩვენ საუბარი ქონდები თვით თანამშრომლის გაღრმავებაზე, ასევე მის წინაშე დავაყენით ის პრობლემატური საკითხები, რომელიც შეეხება როგორც სახანძრო სამაშველო, ასევე სამედიცინო სასწრაფო სამედიცინო სერვისის გაუმჯობესებას, ასევე ჩვენ გავაცანით ჩვენი მუშაობის სპეციფიკა და ვისაუბრეთ იმ საომავლო გეგმებზე, რომელსაც 18 ნერგავს. მე დაგვირდა ჩვენ აი ამ პრობლემის ყველაფრის გაანალიზებას და შემდეგ მოგვარებას, რა თქმა უნდა, თავისუფლ ისინი მუშაობენ რომ ბრიგადების დამატება მოხდეს და ასევე სასრაფოსთან ერთად, განაც სამინისტროსთან ერთად და რა თქმა უნდა ასტორმეთთან ერთად შემუშავდეს ის პროტოკოლური სისტემა, რომელიც გაუმჯობესებს გამოძახების სპეციფიკას, შემუშავდება სტანდარტი უშუალოდ გამოძახების და მოხდება იმ პრობლემის მოგვარება, რომელიც აქამდე მოხალხებს რა თქმა უნდა აწუხებს. მე ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ასტორმეთთან რამდენიმე მიმართულებით, მათ შორის ეს არის სასრაფო სამედიცინო დახმარებასთან დაკავშირებული სერვისი, შუქნიშნების მართვა ხდება აქედან და გარდა ამისა საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის თვალსაზრისითაც გვაქვს თანამშრომლობა. ჩვენი უმთავრესი ამბიცია არის რომ გავაღრმავოთ თანამშრომლობა და ის ალკოჰოლის საკითხები კოორდინაციასთან დაკავშირებით რა დამატებით მოწესრიგებას საჭიროებს, ამაზე ვიმუშაოთ აქტიურად ორივე მხარემ. არის ერთობლივი საკითხები, არის საკითხები, რომელიც უშუალოდ თბილისის მერიამ უნდა უზრუნველყოს. ამ შემთხვევაში მე გამოვყოფდი სასწრაფო სამედიცინო მომსახურებასთან დაკავშირებულ საკითხს იმისათვის, რომ გამოძახების ოპერატიულობა გაიზარდოს, ჩვენ დამატებით, რა თქმა უნდა, ეკიპაჟების რაოდენობას უზრდით. გარდა იმისა, რომ ყავს 80 მანქანა, არის 16 სარეზერვო და დამატებით 13 ავტომანქანის შეძენაზე გამოცხადებული გვაქვს ტენდერი. ტენდერის დასრულების შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ახალი მანქანებიც დაემატება და უფრო მეტი მანქანა გვექნება და უკეთესი სერვისი იმისათვის, რომ მოვიმსახუროთ მაქსიმალურად ოპერატიულად ჩვენს მოქალაქეებს.